გოგონას National Geographic-ის გარეკანიდან მთელი მსოფლიო იცნობს. ის 1985 წელს მოხვდა ჟურნალის გარეკანზე. შარბად გულა ახლა 40 წლისაა და ამჯერად მსოფლიო სულ სხვანაირად გააცნო თავი. 40 წლის შარბად გულა პაკისტანში დააკავეს საბუთების გაყალბებისთვის და 4-დან 14 წლამდე პატიმრობა ემუქრება. Pakistanuri mediji ცნობით შარბათი რამდენიმე წელი ცხოვრობდა პაკისტანის ქალაქ პეშავარში ყალბი პასპორტით. Რამდენიმე წელი ადევნებდნენ თვალ სპეცსამსახურები. Მან ისევე როგორც ბევრი ავღანელი ქცევა უკანონოდ შეიძინა პაკისტანური საბუთები თავისთვის და ორი მამაკაცისთვის, რომლებიც მისი თქმით მისი ვაჟები არიან. Ამერიკელმა ფოტოგრაფმა სტივ მაკარიმ, რომელმაც გადაიღო თავის დროზე ისტორიული ფოტო, აღნიშნა, რომ აპირებს ქალის დახმარებას და მის გათავისუფლებას, ასევე მისი და მისი ოჯახის ფინანსურ დახმარებას.